გებისას ყოველთვის რაღაც განსაკუთრებულს გადააწყდები. ზოგჯერ ნივთს მხოლოდ სისუფთავე სჭირდება, რომ მასში არსებული ღირებულება დაინახო. ამ პატარა ყუთში დედის ნაჩუქარი ისეთი ნივთი ვიპოვე, წლებია აღარ მიფიქრია მასზე. ეს ფეჭედი მაგალითად ინვესტიციაა, ფასი აქვს და შეიძლება საჭირო დროს დამეხმაროს კიდეც ისე, რომ მასზე უარი არ ვთქვა და არც ფინანსებზე, რომელიც იმ დროს დამჭირდება. ექსპრეს ლომბარდში ძვირფას ნივთებს აფასებენ სერტიფიცირებული ექსპერტები. ფრთხილად და დაზიანების გარეშე. შეფასების ნახვაც წინასწარ შეგიძლია ონლაინ კალკულატორით და მერე გადაწყვეტ, გსურს თუ არა. მაღალი შეფასება და სერტიფიცირებული ექსპერტ-შემფასებლები. 24/7-ზე მომსახურება. დახვეწილი ფილიალები მთელ საქართველოში. მომხმარებელს შეუძლია შეარჩიოს გრაფიკი და გადახდა თავის შესაძლებლობებს მოარგოს. თუ დაგჭირდებათ, უკვე გეცოდინებათ სად შეგიძლიათ მიხვიდეთ. ნივთები ზოგჯერ ისტორიასაც ინახავენ და შესაძლებლობასაც. ოღონდ მთავარია სანდოდ შევინახოთ ორივე..